მოგესალმებით. დღეს არასკევია და მცირეხნიანი შესვენების შემდეგ ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიდან ერთი წელი გავიდა, თუმცა ამ ხნის განმავლობაში ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელს ზაზა მელიქიძეს საკრებულოსთვის ანგარიში არ ჩაუბარებია. დღეს ჩვენ შევეცდებით მელიქიძის ერთწლიანი მუშაობა შევაფასოთ და ბოლო დროს ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ხმაური დასრულებული სხდომების მიზეზებზე ვისაუბროთ. ჩვენი სტუმრები არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაზა მელიქიძე და საკრებულოს დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან კობა სანდროშვილი. მოგესალმებით ბატონებო. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ზაზა, თქვენგან დავიწყოთ. თქვენ წარუდგინეთ ბიუჯეტის შესრულება, როგორც ვიცით საკრებულოს, თუმცა არ წარგიდგენიათ ანგარიში. რატომ? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმები მსმენელს, მაყურებელს. კიბო, ჩვენ წარუდგინეთ მოხსენება, მაგრამ არ წარგვიდგენ იმდენად, რამდენადაც სწორედაც ახლა შესრულდა მიმდინარე წელი. თუმცა ჩვენ წლიური ანგარიში უნდა წარმოადგინოთ საკრებულოში და ეს მოიცავდა 2014 წლის 6 თვეს და არა მთლიანს. იმდენად, რამდენადაც ჩვენ უკვე 6 თვის მუშაობა ქონდა 2014 წლის განმავლობაში. ეხ რა ედგა წინ იმას, რომ აი დაუშვათ, როდესაც გავიდა 2014 წლის 6 თვე, თქვენ საკრებულოსთვის ჩაგებარებინეთ ანგარიში წლის ბოლოს, ბატონოზაზე? არაფერი არ უდგას წინ, უბრალოდ საკრებულო ითხოვს მთლიანი წლის 2014 წლის ანგარიშს, თუმცა ჩვენ თავაზობთ, რომ ჩვენ გავაკეთებთ მხოლოდ 6 თვის ანგარიშს და აი ეს საკითხებია, რომელიც ვაფერხებს. თუმცა პირველივე სხდომაზე ჩვენობე დაგეგმილი გვაქვს, რომ ანგარიში უნდა წარმოადგინოთ საკრებულოს სხდომაზე. ანუ როდესაც ამ გადაცემის ჩაწერის შემდეგ პირველი სხდომა, ამ პირველივე სხდომაზე თქვენ უკვე წარუდგენთ საკრებულოს ანგარიშს. საკითხები გამზადებულია გადაცემული საკრებულოზე შესაბამისად და ჩვენც. აქამდე რატო ვერ მოხერხდა ეს, ბატონოს აზარ ვაგვიხსნათ? Ну, мы же перехвели абсолютно არაფერი არ ყოფილა, უბრალოდ მე მოგახსენეთ, რომ ეს იყო ისევ და არა ერთწლიანი, იყო რომ 2014 წლის მთლიან ანგარიშზე იყო თხოვნა და ჩვენ თავაზობდით, რომ წარმოადგენთ 6 თვის, იმდენად რამდენადაც ჩვენი გამული პერიოდი მოიცავდა 6 თვის. ბატონკობა, რამდენად გასაგებად ასახავს მხოლოდ ბიუჯეტის შესრულება გამგეობის მუშაობას და როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ ვერ მოხერხდა აქამდე? როგორ ხსნით? ისრომ ანგარიში არ წარადგინა გამგებლობა საკითხი. რატომ ვერ მოხერხდა აქამდე? ამაზე ალბათ თავის მხრივ ბატონო ზაზა მისაუბრა, მაგრამ ერთი მხრივ მინდა გითხრათ, რომ სასურველი იქნებოდა, ვინაიდან ბატონო ზაზა გახლავთ პირდაპირ წესით არჩეული გამგებელი, არა თუ 6 თვის ყოველ კვარტალურად გაკეთებულიყო ხოლმე ანგარიში საკრებულოს წინაშე, რამეთ საკრებულო გახლავთ ის ორგანო, სადაც არის ჩვენი საზოგადოების მიერ არჩეული წარმომადგენლების და კონტაქტებული წარმომადგენლობითი ორგანო და სადაც ალბათ ძალიან ბევრი საკითხის უფრო დეტალებში გავლის განჭის შესაძლებლობა გვექნებოდა და უფრო მეტი კომპეტენტურობით შეგვიძლია გვესაუბრა იმ საკითხებზე, რა გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა და რა იყო ხელშემსრულებელი ფაქტორები ამისა. მე მაინც ჩემი მხრიდან რას ვფიქრობ? რატომ ვერ მოხერხდა გასული პერიოდის შეჯამება? საქმე იმაში გახლავთ, რომ ზოგადად და ამას ყველანი კარგად ვხედავთ, ქვეყანაში სიტუაცია სასიკეთოდ ვერ მიდის. რას გულისხმობთ? გულისხმობ იმას, რომ ეკონომიკაში სიტუაცია მკვეთრად არის გაუარესებული, ცხოვრების დონე საკმაოდ დაიწია, მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. ეს რა კავშირშია კონკრეტულად ანგარიშის წარდგენასთან, გამგებლის? რაშია ისიც საქმეა. აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით და თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ პრაქტიკულად გასული წელი, ну შეიძლება ჩვენ და სამწუხაროდ ამას რა თქმა უნდა მე არ ვეძახ ისეთი სიამაყით, როგორც ამ რაიონის მკვიდრს, ჩვენ ქვეყნის მოქალაქეს ძალიან მტკივაგული და ამას მართლა გულწრფელად განვიხილე, ამას გულწრფელად ვაღიარებ. პრაქტიკულად იყო პარალიზებული, თუ შეიძლება ითქვას, რაიმე ისეთი სამუშაო არ შესრულებულა ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, რაც შეიძლება ამორჩეულის წინაშე, ჩვენი მოსახლეობის წინაშე თამამად წარდგენის საშუალება. ანუ გულისხმობთ, ამ შემთხვევაში გულისხმობთ იმ 6 თვეს, რომელიც თვითმმართველობის არჩევნებიდან წლის ბოლომდე იყო, ამას გულისხმობთ? ანუ როგორც ბატონიკობა ამბობს, თქვენ ის ასე ხსნის ამ იზეს, რომ თქვენ არ გქონდათ ის შესრულებული სამუშაო და დასრულებული პროექტები, რაც შეიძლებოდა წარგედგინათ როგორც საკრებულოსთვის, ასევე საზოგადოებისთვის. რა სიტყვით ამაზე? მე ვერ დავითანხმები ბატონკობას, იმდენად რამდენადაც მართლაც ქვეყანაში აღმავლობა არის
და მე შემიძლია ფაქტებით გესაუბრო და ციფრები მოიყვანო, რომელიც 2014 წელს შესრულდა ის პროექტები, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე სხვა კუთხით. დაახლოებით ჩვენ 2014 წელში უკვე 3 მილიონი თანხა დაიხარჯა. ეს არის იცით ყველამ კარგად, რომ პამაჯი წყალთბილის გზა გაკეთდა და მოხდა სრული რეაბილიტაცია. ეს იყო 1,900,000 ლარამდე დაახლოებით. ასევე სოფელ გრელში საფარის მიმართულებით გაკეთდა მისასვლელი გზა, ეს არის 650,000 ლარი დაიხარჯა. ეს პროექტი თვითონ ჩვენამდე იყო დაწყებული. ხრელის დაწყებული ფაქტიურად არც ერთი არ იყო, ჩვენ უკვე ბიუჯეტი იყო, ბიუჯეტი იყო თანხა განსაზღვრული, მაგრამ ეს იცით თქვენ ყველა კარგავ და თქვენ საკრებულოები ბრძანდებით, ბატონო გობა, ბიუჯეტი იგეგმება წლის დასაწყისში და შესაბამისად ჩვენ უკვე დაგეგმილი ბიუჯეტში დაგვხვდა 2014 წელს. ამდენად ჩვენი მოსვლის შემდეგ ჩატარდა ტენდერები და შესაბამისად კონტრაქტი უკვე ჩვენ გავაფორმეთ, როგორც ერთი გზის, ასევე მეორე გზის. ასევე მინდა გითხრათ, რომ 57 პროექტი განხორციელდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამით, ეს იყო უკვე 2014 წელში და ეს იყო 653,000 ლარის და ამავდროულად თანადაფინანსებაში ადგილობრივი ბიუჯეტიდან შევიდა თანხა 78,500 ლარი. გარდა ამისა, შესაძლებლობის ფარგლებში უკვე ჩვენი არჩევიდან ჩვენ რამოდენიმე პროექტი განახორციელეთ, ის რაც მოგცა ჩვენმა ბიუჯეტმა საშუალება, ეს იყო აწყურის კულტურის სახლის, ასე ვთქვათ, შემოსა კარით, ფანჯარით და დღეს უკვე აწყურში სიცოცხლე ჩქებს, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს მიტოებული შენობა იყო, მაგათიეთ იცის მოსახლეობა, იმიც ანტისანიტარია და დღეს უკვე რამოდენიმე წრე ფუნქციონირებს და არაერთი კონცერტი თუ მსგავსი ღონისძიება ჩატარებულა. ასევე საბავშვო ბაღის შემოღობა გავაკეთეთ ჩვენი ადგილობრივი თანხით აწყურში, ისევ არ იყო ღობე და ეს მთელი ამ პარკში ბავშვები ზუსტ ფაქტურად ვერ გამოყავდათ. ამავდროულად ჩვენ ორი გზის პროექტი გავაკეთეთ, ეს არის კლდეში ზეუბნის, ეგრეთ წოდებული ზეუბნის, აქაც საკმაოდ დაზიანებული იყო გზა და ფაქტიურად მოსახლეობა ვერ გადაადგილდებოდა, რომლის მოხრეშვით სამუშაოები ჩავატარეთ უკვე 2014 წელს და სოფელ ტყემლანაში აქ იყო როგორც გზა, ისე სანიაღვრე არხის საყრდენი კედელი. ასევე ჩვენ დავიწყეთ 2014 წელში და უკვე 2015-ში დასრულდა ის იგივე კლდეში ზეუბნის განმანაწილებელი, დიახ, გარდამავალი ზამთრის პირობებთან დაკავშირებით ვერ დასრულდა 14 წელს და უკვე 2015-ში დასრულდა. იქ იმბაში კლდეში, სადაც წლების მანძილზე მოსახლეობა წყალს ვერ იღებდა, დღეს უკვე გვაქვს. თუმცა კლდეში მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ ისე დეფიციტია წყალი, იმდენად რამდენადაც ეგრეთ წოდებული ჭვინთის ღელიდან წყალი დღეს არ მოედინება. ჩვენი ზამთარმა ის დააზიანა საკმაოდ და დღეს უკვე ერთი მიმართულებით ბოგიდან მოიწოდება წყალი. ეს აღდგენით სამუშები მიმდინარეობს და უკვე რამოდენიმე დღეში ის წყალი მოვა, მაგრამ მინდა აქვე აღნიშნო, რომ ჩვენ უკვე 2015 წელში კლდია და ტატანესის მიმართულებით საკმაოდ ვრცელი პროექტი გვაქვს, რომელიც მოიცავს მთლიანად აი ამ ღელეში არსებული წყაროების სათავე ნაგებობების მოწყობას. და მე აქვე მინდა ჩავერთო და ვთქვა, რომ მუნიციპალიტეტმა აგვისტოდან, ჩვენი მოსვლიდან, ანუ აგვისტოდან დაწყებული დღემდე, აბსოლუტურად მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე თუ სადმე არსებობდა წყაროსწყლები, ყველა შესწავლილი გვაქვს დებეტით და ვიცით, რომელი წყაროსწყალი სადმე მიედინებოდეს. ძალიან ცუდი მდგომარეობაა, მინდა ვთქვა. ეს გარკვეულწილად ალბათ გადაჭრის სასმელი წყლის პრობლემას არაერთ სოფელში. არაერთ სოფელში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და მოსახლეობამიც იცის, რომ სასმელი წყლები უმრავლეს სოფლებში მოედინება არა წყაროსწყლები, არამედ ღელი, ეგრეთ წოდებული ღელეებიდან პირდაპირ წესით ფილტრაციის გარეშე და რაც სამწუხაროა ჩვენ მოსახლეობის. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ და ღრმად შევისწავლეთ ყველა აბსოლუტურად ნებისმიერი წყარო, ვიცით სად არის, ვიცით მისი დებეტი, ნიშნულობა, რაოდენობა და სად უნდა და რომელი მიმართულებით წავედეს. ამისათვის ჩვენ უკვე 2015 წელში 4 მსხვილი პროექტი გვაქვს დაგეგმილი. ეს არის ეტყვით ახლა, ეს არის სოფელი კლდე ტატანისის მიმართულებით. აქ 2015 წელში პროექტი გაკეთებულია უკვე და ვერ უდებით
თარობის ხდომაზე ამის გადანაც და დამტკიცებას 58000 ლარი დაიხარჯება. ასევე მუსხის მიმართულებით მუსხში იქნება 196875 ლარი დაიხარჯება მიმართულებით. სვირის სასმელი წყალი აქ 253000 ლარი დაიხარჯება და ეს და ასევე აქვე სვირში არის დაგეგმილი რეზერვუარი, რომელიც თავსაც 95000 ლარია საპროექტო ღირებულება და ასევე არის წორძა ახალშენის მიმართულებით. აქამდე წორძა ახალშენში მოედინებოდა ურავლიდან წყალი, სოფლის ურავლის სასმელი წყალიდან. ჩვენ იქ გავაკეთეთ 2014 წელს გამორჩა და მინდა ვთქვა, რომ ურავლიდან სოფლებამდე, ახალშენამდეც და წორძამდეც არის უკვე მაგისტრალი და ახლა ჩვენ უკვე ურავლის ხეობიდან ახალი წყაროებით, ანუ ახალი მაგისტრალი ექნება ორივე სოფელს, აქაც 153000 ლარი დაიხარჯა. დიდი მადლობა, მოკლედ წყალთან დაკავშირებით ალბათ ცოტა მოგვიანებითაც ვისაუბრებთ. აი ბოლო დროს საკრებულოს ხდომები ბეტონკობა სრულდება ხმაურით. ხშირ შემთხვევაში აპროტესტებთ იმას თქვენ, რომ დოკუმენტებში არის შეცდომა მები, კონკრეტულად მაგალითად ციფრები ან არ ვიცი გადასწორებული ან არასწორად ამითითებული და ერთ-ერთი ბოლო ხმაურიანი საკრებულოს ხდომა იყო ის, რომ 51000 ლარი არის ასე ვთქვათ გაწერილი სოფლებში ხრეშის შესაძენად თუ არ მეშლება და სწორედ ეს გააპროტესტეთ თქვენ. გააპროტესტეთ ის, რომ არ იცით კონკრეტულად სად რა მონაკვეთზე რა რაოდენობის ხრეშია საჭირო და ასე ვთქვათ ეს გაწერილი გეგმა არ წარმოგიდგინათ თქვენ, წარმოგედგინეთ თქვენ საკრებულოს. ამას უმცირესობა საკრებულოში ხსნის ასე, რომ ეს არის გარკვეულწილად არაკვალიფიციური კადრების არსებობის ბრალი და მოდი ვთქვათ პირდაპირ უნარობებითაც ხსნიან ამას. აი თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? ალბათ. ვიდრე გასმო შეკითხვას უპასუხებდი, მინდა ბატონ ზაზას მიერ წარმოგედგინებულ საკითხთან დაკავშირებით რამდენიმე კომენტარი გავაკეთო. ის რომ აწყროში კულტურის სახლის რეაბილიტაცია მოხდა ძალიან კარგია, აწყვი თავის მასშტაბით დიდი სოფელია და მისასალმებელია, რომ ეს სამუშაოები ჩატარდა, თუ იქ ყველაფერი ასე ვთქვათ სტანდარტების მოთხოვნით არის ჩატარებული, მაგრამ ბატონაზაზა მიცის ალბათ, რომ საკრებულოზე არაერთ გზის ანდრია წმინდის მაჟორიტარმა ხოლმე დააყენა იგივე სოფელ ანდრია წმინდაში ბაღის საკითხი, სადაც ბაღი ფუნქციონირებდა, დღემდე მისი საკითხი არის გაურკვეველი. აი გვაინტერესებს ვთქვათ, რატო ვერ ხდება თქვი ვთქვათ აზგურში ეს პრობლემები გადაწყდა სოფელმა მიიღო ესეთი საშუალო, ვთქვათ რატო სარგებლობს ეს ასევე იგივე სიკეთე ვთქვათ სხვა სოფლების მოსახლეობა, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ჩვენი კომპეტენცია და ჩვენი ვალდებულებაა, რომ ყველა სოფელს, ყველა თემს მოსახლეობის თითოეულ წარმოადგენელს შეუქმნათ საზოგადოებრივი სიკეთე სარგებლობის საშუალება. იგივე სოფლის პროგრამებთან დაკავშირებით მინდა ვთქვა ერთი გულისტკივილი, რომელიც კონკრეტულად იგივე ჩვენ სოფელთან არის დაკავშირებული. რომელია თქვენი სოფელი? სოფელი ჭვინთა. თუ გასულ პარკოზაზე მეთქვით ერთ-ერთი საკრებულო სოფლის დასრულების შემდეგ გთხოვეთ, რომ იქ რაღაც სოფლის პროექტთან დაკავშირებით იყო გარკვეული კითხვები. როდესაც სოფლის პროგრამის თანხები გამოიყო და დაიწყო საპროექტო სამუშაოების შესრულება, მე ელიაწმინდის თემის მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად ეკონომიკის განხორციელებაში ვნახე პროექტი, რომელიც გათვლილი იყო 28 ტონიანი შემკრები, წყლის შემკრები რეზერვუარის მშენებლობაზე. გასუნწელია ბატონო ზაზა. მოგვიანებით იქ გაკეთდა 15 ტონის ტევადობის რეზერვუარი. როდესაც ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია და დავინტერესდით ამ საკითხით, აღმოჩნდა და მივიღეთ ესეთი პასუხი, რომ პროექტი შევიდა ცვლილება და შესაბამისად შეიცვალა საპროექტო სამუშაოების მოცულობა. თუ ეს ესია, ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია შესაბამისად იმ ბენეფიციარებს, მოსარგებლეებს, ვისაც სარგებელი უნდა მიეღოთ, ამასთან დაკავშირებით არ მიუღიათ, რაც სოფლის პროგრამის კუთხით დამეწმუნებით ძალიან არასასიამოვნო ფაქტია. იგივე და გაცილებით ნაკლებით თანხით წინა წელს, ანუ 2013 წელს შესულდა ისევ სოფელ ჭვინთაში, იქ ზედა უბანს ესევ ეძახით, 28 ტონის ტევადობის რეზერვუარის შენებლობა არანაირი პრობლემა დღეს ის მოქმედებაში. თქვენ წარმოვიდგინეთ ის რეზერვუარი, თუნდაც რომელიც გაკეთდა 15 ტონის
Tevadubit, Kesaris practiculat, semito ebulirom, Mosaklubas, Arsheudrek, Skalitsky, Ashedis, Saratari, Kamanat, Celebr Systemata, Tutquat, Shemsida, Motsuloba, Quat, თქვენ ამბობთ და ერთის ჩვენ მესაკრებულზე ყოფილვა და ძალიან ბევრ საკითხებზე გვსაუბრია და გაგვიხილია იქვე. თქვენ გინდათ რომ კი ბატონო 63 კვარტალში ერთხელ არც მაგის პრობლემა, თუმცა თითქმის ყველა საკრებულოს კომაზე ჩვენ გავდივართ იმ პრობლემებს საკითხებს და თქვენ იცით რომ ნებისმიერი საკითხი ინფრასტრუქტურ პროექტი იქნება სოფლის მხარდაჭერის კუთხით თუ ცენტრალურით დაფინანსებული, არ აქვს ამას მნიშვნელობა ჩვენ ყველასთან გავდივართ მოსახლეობასთან და არაერთზე შეხვედრებით. Небесмиери объекти, რომელიც არის ინფრასტრუქტურული, небесмиერის სათავე ნაგებობა, небесмиერი შენებულო პირადად მე ვარ ჩართული, პირადად. Ай კონკრეტულად ამბახზე რო გითხრათ, ბატონო. ამბახზე ეს შენობა არის ძალიან აორიული და არა მარტო შენობა, თვითო ადგილი არის მეწერული, რომაც გამოიწვია ამ შენობის დანგრევა. ჩვენ მოწვეული ყავდა გარემოს დაცვიდან უკვე გეოლოგთა ჯგუფმა, რომლებმაც შეისწავლეს ეს ყველა საკითხები და უკვე დასკვნაშველოდებით. რაც შეეხება ბაღების მშენებლობას, მე ვერ დაგეთანხმებით რომ თქვენ ძანებთ რომ კიბად კონკრეტულად მეუბნებით მარტო ადრიაწმინდას. ჩემთვის პრიორიტეტი არა მარტო ადრიაწმინდა, არამედ ყველა სოფელი არის ჩემთვის პრიორიტეტი. ადრიაწმინდა იმით რომ გამოვყავით და ფუნქციონირება იყო და მე მინდა გითხრათ რომ კი იყო ფუნქციონირება და მოდი მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ დაინტერესებულები ვართ ყველა სოფელს საბავშვო ბაღებში. თქვენ იცით რამოდენიმე დღის წინ გავხსენეთ ჩვენ მეორე შახტის დასახლებაში საბავშვო ბაღი, რომელიც უკვე ფუნქციონირებს და გახარებული არიან ბავშვები, სადაც სამუშაოა. რაც შეეხება მეორე საკითხს, რო არ აუცილებლად თემას ბადნასაც ამ თხოვს. რაც შეეხება წელს უკვე პროექტირება მიმდინარეობს სოფელის წნისის, სოფელის აძელის, სოფელი წყლუთის საბავშვო ბაღებზე მოსაუბარი მინაძე წაჭარაქის ერთობლივი პროექტი იქნება და უამრავი პროექტი გვექნება კიდე საბავშვო ბაღის. ურაველში მიმდინარეობს პროექტირება საბავშვო ბაღის. კი ბატონო. მეორე საკითხს ვსაუბრობ. კი ბატონო, რაც შეეხება წყალს გეტყვით. კი ბატონო, იყო ცვლილება, თუმცა 2003 წელზე მე ვერ არ შემიძლია პასუხი გამცა და 14 წელში რა ცვლილება მოხდა იგივე მოსახლეობის თხოვნით, ამის შესაბამისი დოკუმენტაცია არის და თქვენ გამოითხოვეთ და მე რამდენად თუ თქვენ მიიღეთ ეს ყველაფერი. მოსახლეობის სარანდარი კი ბა ხელმოწერები არსებობს საერთო კრების და უბრალოდ მოვიდა ჩვენთან ოფისში მხოლოდ საპროექტო სამუშაოების ის პარტიამ გამოითხოვა თქვენ როგორც დეპუტატი. კი ბატონო, თუ საჭირო არის ის დოკუმენტაცია სოფლის მოსახლეობის უმრავლესობის ხელმოწერ და თამსა რა შეიძლება და ჩვენ ერთხელაც უკაცრავად ბოდიში რო გაწყვეტინეთ და მოსახლეობის უმრავლესობა რა სიტყვას რომ არ გვინდა 28-იანი ტევადობის და უჯერებით 15-ა იქ არის ეს თუმცა ჩვენ პერიოდამდე მოხდა ეს ყველაფერი თუმცა მე მაქვს ამაზე პასუხი იქ არის სხვა საკითხი აქ მოსახლეობამ იცი თქვენ და სოფლის ძალიან კარგად და მეც ვიცი იქ რა ხდება სოფლის მოსახლეობის ერთმა ნაწილმა ისურვა ამ რეზერვუარზე დაერთება და დანარჩენმა ნაწილმა უარი თქვა ამაზე და რომელსაც უკვე ჩვენ 2015 წელს ამ მოსახლეობისათვის ვისაც უნდა და იქ 14 ოჯახია ცალკე გამანაწილებელი უკეთდება. აი ეს საკითხი უკეთდება ცალკე გამანაწილებელი გეთოქებით მიმდინარე წლის სოფლის პროგრამის ფარგლებში. ესეა თუ არა? არა მარტო სოფლის თანხებში. აქ ჩვენ სოფლის მხარდაჭერის თანხებს უამრავ თანხას ვამატებთ. ძალიან კარგი რომ ამბობთ. კი ბატონო, რაც ეს სიამონდეს, მაგრამ ვადასტურებ თუ არა იმას, რომ ის რაც კეთდება და რაც ის საქმის გულში მეცავარ გეთახმებით ეს აი ეგრეთ წოდებულ გამოუგონსრო ეძახით წინთაში კეთდება სოფლის პროექტის ფარგლებში. რა თქმა უნდა სოფლის მხარდაჭერის ფარგლებში და პლუს ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და დაფინანსებული რომ დაიმანტა სოფლის მხარდაჭერის პროგრამას. აი რა მოხდა მაშინ? აი როცა შემცირდა 28 ტონიდან 15 ტონამდე. მე არ შემიძლია გითხრათ. აი ამ შემი პერიოდი არის ხო ეს და მე არ შემიძლია მას პასუხი. ამ პროექტში და ამ პროექტის დასრულებამდე ბატონო გამოიღოთ და ნახოთ ბაგმოგობა. კონკრეტულად ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, თქვენ უნდა მოგზანებულიყავით და გვესაუბრა ამაზე სამკე და კიდევ ერთხელ გთხოვთ, ეს არ არის აქ გასახლის საკითხი, იმიტომ დროის იცილია. დავის ბატონოს ასა, მაგრამ როცა ამ პროექტის ჩაბარება მოხდა სადღაც სექტემბრისათვის. კი ბატონო, ალბათ ელემენტარულად, როცა მე თქვენთან პირადად მქონდა ამაზე საუბარი. ისე სოფლის მოსახლეობის თხონა იყო და არსებობს ამაზე საწავი და 13 ტონისზე გათვალისწინებული ხარჯები, რას მოხმართათ ხო? ისე როგორ გასახლეობა? ისე სოფლის. აი რაში?
კონკრეტულად ახლა თქვენს კონკრეტული საკითხი გაინტერესებს, კონკრეტულად ვისაუბროთ. ჩვენ უბრალოდ, იმიტომ რომ ვერ დაგეთანხმებით, თქვენ არასწორად მიყავთ ახლა. არა, არ საუბარი იმდენად რამდენადაც მუნიციპალიტეტი და პირადად მე დაინტერესებული, რამოდენიმე დღის წინაც ვიყავი იმ სოფელში, ყველა რეზერვუარი ნახე, ყველა სათავე ნახე და ყველა სოფლის აზრი გავითვალისწინეთ. აქ იქ რასაც თქვენ ძანეთ, იმ მოსახლეობა მე კიდევ ერთხელ გიმეორებ, უარი თქვა. 28 ოჯახმა არ გვინდა ჩვენ და 13 ოჯახი წაერთო იმ რეზერვუარში. დანარჩენო მოსახლეობა იმ რეზერვუარში, იმ რეზერვუარის ბენეფიციარი გახლავთ 54 მოსარგებლე. 54 მოსარგებლე, რომელთა ხელმოწერი დოკუმენტი აბსოლუტურად გეთანხმებით თქვენამდე იდო გაგიობაში. ეხლა ეს 54 ადამიანი სისტემატურად აყენებს საკეთ ძიმის შესახებ. კი ბატონო, ბეორია თუ ცოტა გაკეთდა რეზერვუარი. კი ბატონო. რატომ არ ხდება წყლის შეშვება და რატომ არ ხდება მოსახლეობა? მოსახლეობა, მე როგორც მახსოვს, ამ პროექტში არა ეს უბრალოდ ასია, ამ რეზერვუარამდე მოსახლეობას თვითონ უნდა მიიყვანა ის თავიანთი მილები და დღემდე არ არის მიყვანილი. გეტყვით ბატონო ზაზა. მეთახმები თუ არა მოსახლეობა რა ხათ შეთომაში შეყვანილი ბატონო ზაზა როგორ ჩანს არა მოდი ახლა ასე არ არის ეს იყო იმ შემთხვევაში თუ იქ შესულდებოდა რასაც მე ვამბობ 28 ტონის ტევადობის რეზერვუარის მშენებლობა რომელსაც უკეთებოდა წინ ეგრეთ წოდებული ბოცი მაგარი მოდი დასე ვისაუბროთ მოსახლეობა მიიყვანთ თავის დეპუტატები ძამდებით და ალბათ თქვენ არაერთგზის შეგეძლოთ მოსულიყავით მუნიციპალიტეტში ან წერილობით მოგემართათ ან სოფლის სახელით მოგემართათ თქვენ ოღონდაც საუბროთ მარტო აქ და ერთხელ დააკნეთ საკითხი საკრებულოს ხდომაზე მე მაშინაც გითხარით რომ ბატონობა მოგძანდით საკრებულოს ხდომაზე ერთხელ საკენის საკითხის დაგებება რა არის საკრებულოს ხდომაზე პირადად ჩემთან დააკეთეთ მაგრამ მე რაც იყო იქაც გაგეცეთ პასუხი და დღესაც გაგცეთ თქვენ გიდათ მარტო ერთი სოფლის თემა კი ბატონო თუ შეიძლება თუ შეიძლება სხვა თემაზე გადავიდეთ ბატონო ზაზა ჩვენთვის არაერთი სოფელი ნებისმიერი სოფელი არის მე გასაგებია შეიძლება ბატონობა მე არ ვიცი ხა თქვენ რანაირი დროგოდა ჩემი სამუშაო საათები დილას 6 საათზე იწყება არის და თუ შეიძლება მოდი ამ პროექტზე საუბარში დავანებოთ თავი. მე სას ბატონო ზაზა მე ძალიან კარგად ვიოშენ სოფელი. თქვენ ზარდებით მეურნე ადამიანი მე ძალიან კარგად ვისტობ თქვენ წასულს და ის რაც ამიტომაც მე თქვა თქვენ შენამდე იყო იმაზე ვისაუბრებ. სწორედ ეს რეიტინგი მეცილად გამპირობებული არის იმით რომ თქვენ ხოდა საკმაოდ კარგი წასული როგორც მეურნე ადამიანს. ამას ვაღიარებთ ამას გულწრფელად ვამბობ. ხოდა აი რატომ თქვენ გული შეფციმპერიონზე პასუხს. კი ბატონო, მოდი თუ შეიძლება პროგრამაზე საუბარი. უამრავი პროექტია, რომელიც ძალიან ბევრი კითხვა მაქვს, დასასრულებლად უბრალოდ ვერ მოვასწრებ თუ შეიძლება. თქვენი გაცხადება გამოვიწვი, უბრალოდ ფაქტის სახეზე რომ ეს სამუშაო შესრულდა 2014 წელს სექტემბერში მოხდა ამის ჩაბარება, როცა უკვე თქვენ გამგებელი იყავით და კი ბატონო, ბატონო, კომენტარი შეიძლება და მოვიძებ თქვა, რომ აი თუნდაც ეს რაც აშენ ბატონობა ხო შეიძლება აი ეს ხარჯები წაშ ბატონობა მე გთხოვთ დღესვე ამ გადაცემიდან დასრულების შემდეგ მე და თქვენ მივიდეთ მუნიციპალიტეტში ამოვიღოთ ყველა დოკუმენტაცია და გავიაროთ კი ბატონო დიდი მადლობა თუ შეიძლება კი ბატონო დიდი მადლობა ბატონობა ჩემს დასმულ კითხვას უპასუხეთ თუ შეიძლება საკრებულოს ხდომები რომლებიც სრულდება ხმაურით ხშირად მიზეზი არის ის რომ დოკუმენტები არის არასწორად შედგენილი როგორ ხსნით ამას რატომ ხდება ხშირად ასე რაზეც იყო საუბარი იყო აქ დასმული 51000 ლარი რომელიც 51000 ლარი იყო სტიქისთან გამომდინარე ჩვენ საგანგებო საკრებულოს ხდომა მოიწვიეთ ჩვენ ინიციატივით და საკრებულო დაგვეთანხმდა შეიკრიფა თქვენ ყველას კარგად იცით რომ საკმაოდ დიდი სტიქია იყო არაერთგზის დაზიანდა ინფრასტრუქტურა მაგრამ მუნიციპალიტეტმა იმ წუთში გააკეთა რეაგირება რაც შესაძლებელია იცით რა ზია ლაპარაკი ბოდიში ღიხთით ბატონო ზა რატომ არ ახლდა ამ 51000 ლარს ან დაწერილი გეგმა სად რა გჭირდებოდა ზუსტად ხო შეიძლება დავასრულოთ შეუბარს გეგმა ვერ იქნებოდა იმდენად რამდენადაც აქედან 1000-1500 ლარი არის გათვლილი საპროექტო საბუშოებისათვის დღესაც მიმდინარეობს პროექტები და თითქმის დასრულებულია და კონკრეტულად რომელ სოფელში რა საბუშოები უნდა შესრულდეს სტიქის მიერ დაზარალებული ინფრასტრუქტურის აღმოსავლელად უკვე რამოდენიმე დღეში გვექნება და გავაცნოთ საკრებულოს. ბატონო ზაზა, თუ გეგმა ვერ წარადგინეთ, მაშინ რის მიხედვით დათვალეთ ეს 51000 ლარი? ეს მაინც ხომ უნდა ტარგეტი საკრებულოს? საყარეულო სავარაუდო ხართ აღრიცხვა რომელიც იყო ის წარდგენილი მე არ ვიცი რატო ასეთი საუბარი იყო სავარაუდო ხართ აღრიცხვა იყო ეს რა ხდომას ბატონო კობა ჩვენ ვართ საქმის ქურში იქ არანაირი ხართ აღრიცხვა არ იყო წარდგენილი შესაძლებელი როგორ არ მე არ დავწერები ვარ მაგრამ ეს რა ეს ჩვენ როგორ ციფრებზე იყო საუბარი ბატონო ერთი ერთია ციფრი მეორეა ციფრი გამაგრებული ხო აი როცა საუბრობთ რაღაც სავარაუდო თანხაზე თუნდაც ის სავარაუდო მონახაზი უნდა იყოს
Քեն նա դագերտոտ նեբա մունիցիպալիտետիսատուս ռոմ մոյեցույա երպիտա մոլոբարագեմիտ սապրոյեկտո օրգանիզացիա դա սորիտաց էս մոխտա ամիտոմաց չեիկրիպետ քեն դա սավարաուդո ցիֆրիրոմ չեն խերշեպուլիբա գագուֆորմեվի դա սապրոյեկտո օրգանիզացիաստան ամիտոմ սավարաուդո ցիֆրի ունդա գծոդրո դա րաստան իկնեբոդա սակմե ամիտոմաց չեմույդ էս ցիֆրի դա ամազե գաֆորմեվա սապրոյեկտո սավարաուդո ցիֆրի շեսոզլո ყოფილიყო սապրոյեկտո სამუშაოების შესრულებასთან რაც იყო და საპროექტო სამუშაოებზე ციფრი გამოდის სამუშაოს თანხების გარკვეული პროცენტიდან. Თუ არ ვიცით გასაზრული არა გვაქვს რომ საპროექტო სამუშაოები რა თანხით შესრულდება, ვერ გავაკეთებ ხელშეკრულება საპროექტო სამუშაოებზე. ეს თქვენ უნდა იცოდეთ. ჯერ უნდა შესრულდეთ ხო ხავს ეკონომიკის სამსახური მუნიციპალიტეტში. კი ბატონო, რომ მე დაითვალა ეკონომიკის განყოფილებამ და დასაჭერდა მიახლოებით ის. რა თქმა უნდა, ციფრი. Ასე რა წარმოდგა საკრებულოს თომაზე შესაბამისი გათვლები, რომ იყო გაზრდანებული საკრებულოს თომაზე და რომ წარმოდგა წარდგენილი იყო საკრებულოს თომაზე. რა თქმა უნდა, ალბათ ციფრი საიდან მოვიდა? 51000 ლარს ასახელებს. საიდან მოვიდა? ეს უკანასკნელი საკრებულოს თომის ყმაური დამთავრება, სწორედ გამოიწვია იმ რომ შესაბამისად ეს კაშტაროც არ იყო წარდგენილი და ამის შესახებ. Თქვენ როგორც შეგიძლია, რაიმე შეიძლება ხარდაზე გაკეთეს 50000 ლარზე. არ კონკრეტული ციფრის დასახელება არ შეიძლება. ან ზოგადი მონაცემებით სავარაუდო ხარტაგრიცხვა გაკეთდა. სავარაუდო ციფრები დაიდო. და თქვენ ნახავთ ეს პროექტები მოვა და იმას ნახავთ თუ დაინტერესდებით სად რა უნდა დაიწყოს. კი ბატონო, თუ შეიძლება შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო, თქვენ როდესაც იყავით გამგებლობის კანდიდატი და რიგით პირველ პრობლემად მუნიციპალიტეტში ასახელებდით ინფრასტრუქტურულ პროექტებს და სოფლის მეურნეობის მიმართულებით არსებულ რიგ საკითხებს და აქ ერთ-ერთი იყო სარწყავი წყალი. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ რა გაკეთდა ამ კუთხით კონკრეტულად სარწყავი წყლის არხების მოსაწესრიგებლად ან გასაკეთებლად ან აღსადგენად. მოგახსენებთ, ამ კუთხით მუნიციპალიტეტი საკმაოდ აქტიურად მუშაობს, რაც შეეხება მელიორაციას. ჩვენ მთლიანად მუნიციპალიტეტში ახლა ფუნქციონირებდა 6 სატომის სადგური, თუმცა იქ ინფრასტრუქტურა იყო შესაკეთებელი, სარეაბილიტაციო. ჩვენ 2015 წლის დაწყებიდანვე სეზონის დაწყებამდე მთლიანად ყველა სადგურის ინფრასტრუქტურა მოვაწესრიგეთ, გავუკეთეთ რეაბილიტაცია, ეს რაც მქონდები იყო. ახლა მინდა გითხრათ ახალი სადგურები. უკვე რამდენიმე წელი მიმდინარეობდა საყუმეთის სატომის სადგურის სარეაბილიტაციო სამუშაოები და დღეს უკვე დასრულებულია ჩაირთო სადგური, იქ ენერგოპროსთან პატარა საკითხი დარჩა მოსაგვარებელი და რომელიც ამ დღეებში დაწყდებოდა ფაქტიურად სატომის სადგური მზად არის. ასევე სოფელ წყურძაში 2014 წელს დაგეგმილი იყო 17000 ლარით განხორციელებული იყო მისი რეაბილიტაცია, თუმცა ეს თანხა არ იყო სრულად საკმარისი. ჩვენ გავაკეთეთ. თუ არ ცდები წყურძე, ეს ერთ-ერთი ხმაურიანი საკითხია. სადაც ვერ გეტყვით ხმაურს რას მიგისმოთ? სარწყავი წყალი ამ საკრებულო აპროტესტებს დახშირდა. კი ბატონო, ხო. იმიტომ რომ თავის დროზე ვერ მოხერხდა აქ წყლის გაშვება. ვერ მოხერხდებოდა, იმდენად რამდენადაც პროექტი იყო შედგენილი, მე რომ მოვედი და არჩევნების შემდეგ დამხვდა 17000 ლარზე, არანაირად ეს საკმარისი არ იყო, ეს სრულდებოდა სამუშაოები და არა ისე რომ გამოადგებოდა მოსახლეობას. გაკეთა ხელმეორედ ხარტაგრიცხვა და ახლობით 34000 ლარი დაიხარჯა. უკვე დღეს სოფელ წყურძას წყალი აქვს სარწყავი. ამ დროისთვის არის დიახ, შემდეგ დასრულებული. შემდეგ გეტყვით ჩვენ აქ არის, მე მინდა განმარტო რომ არის როგორც მუნიციპალიტეტის დაფუძნებული IP, რომელიც აწარმოებს თქვა თას სამუშაოებს და მომსახურებას მელიორაციის კითხვით, არის მელიორაცია, ეგრეთ წოდებული ორგანიზაცია, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ, რომელიც სატომის სადგურების უმრავლესობა ჩვენს მუნიციპალიტეტში და სარწყავი არხები მათ დაქვემდებარებაშია.
ამ ორგანიზაციებმაც აქტიურად, ძალიან აქტიურად იმუშავა ჩვენს მუნიციპალიტეტში. ზიკილიაში იყო ჩამოქცეული სარწყავი არხი და აღადგინეს და ფუნქციონირებს. ორალში ვალის მიმართულებით, თითქმის ყველა მიმართულებით ისინი ბუნებრივ არხებს წმენდნენ და გაწმენდეს უკვე და დაასრულეს. თუმცა 2015-ში არ იყო გათვლილი ამ ორგანიზაციის მიერ სამუშაოებზე კონკრეტული თანხა, მაგრამ ჩვენი თხოვნით უკვე დაიწყეს და რამოდენიმე სადგურის პროექტი არსებობს. ეს არის ფერსა, მოგარეთი, გიორგი წმინდა, კლდეწლისი. კი ბატონო, აი კლდესთან დაკავშირებით მინდა, თუ შეიძლება, კლდესთან დაკავშირებით მინდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის გელა დემეტრაძის კომენტარი მოგასმენინოთ, თუ რატომ ვერ ირწყვება სოფელ კლდეში დათესილი 80 ჰექტარი. ვნახოთ ეს კომენტარი. ჩვენ ახლა ვიყოფებით სოფელი კლდის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებულ ჭალებში, სადაც არის 80 ჰექტარი, დაახლოებით 80 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო მიწის ფართობები. სეზონია უკვე დათესების მორწყვის, სარწყავი სისტემა და მისი სათავე ნაგებობა მთლიანად მოშლილია, გასასუნთავებელია. 8 წელია რაც გაკეთდა ეს სარწყავი სისტემა, მაშინ სისტემატიურად ეხმარებოდით ხოლმე ჩვენ ხალხს ტექნიკის გამოყოფით, საწვავის გამოყოფით, არაზუსტ პრობლემა არ შექმნიათ აქ მოსახლეობას ნარგავების მორწყვისთვის და დამუშავებისთვის, მაგრამ დღეს უკვე არის პრობლემა. მთლიანად მოშლილია სათავე ნაგებობა, გასაწმენდია სარწყავი არხები, სწორედ ის პრიორიტეტის გამო რომ სოფლად იყო სხვადასხვა პრობლემები, გასაწმენდი იყო გზები, სანიაღური არხები, სარწყავი არხები, შეიძინა სპეციალური ტექნიკა, ექსკავატორი, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ რეალურად გაეკეთებიათ საქმე, ტრაქტორი გააქირავეს, გახსოვთ ყველას, ჩვენი წარმომადგენლები საკრებულოში ამის წინააღმდეგი იყვნენ. მოკლედ, როგორც ვნახეთ, ვიდრე ბატონი გელა აცხადებს, რომ ტრაქტორების გაქირავების გამო შეიქმნა სოფალ კლდეში ეს პრობლემა და მე მახსოვს საკრებულოს ხდომა, მე წესრებოდი იმ ხდომა, სადაც ოპოზიცია აპროტესტებდა, რომ არ შეიძლებოდა ამ ტექნიკის გაქირავება თავის დროზე, რატომ გამოხოდით ამის წინააღმდეგ და ამან მართლაც, ნუ კლდის შემთხვევაში ბატონი გელა აცხადებს, რომ პრობლემა შექმნა, მაგრამ მართლაც შექმნა თუ არა სხვა სოფლებშიც პრობლემა, ბატონო კობა, რომ გითხრათ. ნუ მე ვასწავლე ბატონიზაზა. ერთქორები პასუხობ და ბატონიზაზა თავისუფლად გიპასუხოთ. სწორი ინფორმაცია მე ხვალ ვიყო. კი ბატონო, ბატონ კობას მოგვისმინოთ და აუცილებლად გექნებათ საშუალება რომ პასუხი გასცეთ ამას. როდესაც მუნიციპალიტეტმა შეიძინა ეს სპეცტექნიკა ასე თუ მცირე თანხის ღირებულების ჩვენი წინააღმდეგობა გაქირავებასთან დაკავშირებით გამოიწვია იმ საჭიროებამ, რომელიც თითოეულ თემში არსებობდა. სწორედ იმ საჭიროებულ ხდომაზე, სადაც იხილებოდა საკითხი ამ ტექნიკის გაქირავების ნებართვას მიღებასთან დაკავშირებით, ფერსის მაჟორიტარულმა დეპუტატმა დააყენა საკითხი სოფელში სასმელი წყლის სათეო ნაგებობაზე მოსათხოვრე სამუშაოებთან დაკავშირებით, რომ უკვე იქ უნდა დაწყებულიყო, რა სამუშაოები სოფელი ითხოვდა, რომ დროულად ეს ყველაფერი ჩატარებულიყო. მაშინ უკვე ესეთი პასუხი, რომ ეხლა ესეთი პერიოდი, რომ შეუძლებელია ამ ტექნიკამ იქ იმუშაოს და ამას ჩვენ მივხედავთ. დღემდე ეს საკითხი, ასე ვთქვათ, გადაჭრილი არ არის და აგეთ ფაქტის სახელზე, რომ იგივე კლდეში არის პრობლემა სარწყავი არხის გაწმენდის, რათა 80 ჰექტარი ჩვენ აი კონკრეტულად მინდა რომ ერთი საკითხი ამ ბატონ გელას, რომელმაც კომენტარი გააკეთა. ბატონი გელა თვითონ დგას ინტერესი. კაცში როგორც ხედავ, ის შესაძლებელია იმ ექსკავატორში, როგორც ხედავ ბატონებს, მუნიციპალიტეტს იმ ექსკავატორით ამ სამუშაოებს ჩატარება შესაძლებელია? ანუ ის ტექნიკა, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობას ყავს, მე და ერთი ამ საკითხს დაკავშირებით აუცილებლად აქვს საკითხი. ფუხებიანი ექსკავატორი საჭირო. ეს არხი არის, მე პირადად ვიყავი და არაერთ გზის და მინდა მე მაინც კომენტარი გავაკეთო, რომ ეს არხი არ არის არც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში, არც არის მელიორაციის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებაში ყოფის, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მუნიციპალიტეტი ხარში არ უნდა დაუდგეს და არ უნდა გააკეთოს. ჩვენ ის ექსკავატორზე, რომელზეც საუბარი არის გაქირავებაზე, ეს ამ ექსკავატორის არ არის გაქირავებული. ეს ექსკავატორი ებრძვის დღესაც ტიქის მიერ დაზარალებულ ინფრასტრუქტურულ გზებს, დღესაც გუშინ მუშაობდა სოფელ წყრუთი წრიეს მიმართულებით, დღეს უკვე მუშაობს წყალთბილაში, იმის წინ მუშაობდა აწყურში და ეს ექსკავატორი, მე უნდა გითხრათ, გაქირავდა იანვარ-თებერვალში სულ 15 დღით, რითაც მუნიციპალიტეტში შემოვიდა თანხა, რითაც შეიძლება დაახლოებით 4000 ლარის თანხა შემოვიდა, რითაც მუნიციპალიტეტმა შეიძლება საწვავი იგივე ინფრასტრუქტურის გზების, არხების და ამ შემდეგ გასაწმენდა.
Ես գավեթախմեմի, ամսակիտխսրով ես մունիցիպալիտետման սնակիտ էքսկավատորի առակետեմց իմսակմես ռացունը գաղիմ։ Կիպատանոտ, իսխվա տեխնիկասխոմ շեուծլի արոմ այս արխի գացմիտոց, հատո մերմոյին բորուբլեմի են դիտիզոմի սեկսկավոտորի ռումելից կալմուկ էտ չենամիսատույս գամուկ էտ սացովի տա սացովիտը զմզատվարձ։ Թումցակա ես մարդոյուսրոմ դատգասատվարձ։ Մաշի գա արիս պրոբլեմա։ Պրոբլեմա Իսրոմ մունիցիպալիտետի խարշի արուտգած ամարգ սարակետեպս ես առարիստորի ինպորմացիա, իմ դենած համդետած մունիցիպալիտ շիսամամիս տեխնիկա առաջացի։ Վիսի կոմպետեցիա մաշիդրոմ, այս արձեց մոսախլես դա գլեղս առունդը գորջի դա գիտկես, խար մունիցիպալիտետ մոտի դա գամեք էթե, այն մեմ մոտի որ վակ էթե, մոտի շենց դամիդեքի գորջիս, առայեցիս չույն դարայեր ծոպես չույն արխեմի գավուծում լապատքիտ հաղացիտ սոտա մոգեղ մարետ, կենց որ հեսակն գագետես։ Եղ մոգլետ հոտկատուշ, անու ամշան խոշի պրոբլեմ արս, իսրոմ սատավին ագեպովա գամովի դա ծգոբրիդան դա աման շեքմն այս պրոբլեմը, դա ռոգործբատոնից առամխոլոտ սարձխավի արխեպի, առամետ սարձխավի ծղալի, կարգոլծոտ պրոբլեմը արիս ձելի են բեր սոպոսրի սասմելի ծղալից, պատոն մազածամ կանացխադարոմ ձելի են բերի պրոյեկտի է դագեգմիլի, ամի մարդուլեպիտ թումցա մեմի դագա� Ես ուգ է մեսամի։ Մեսամի արա, բիտո եպ հատանի է։ Մեսամի արի ու բիտո է նացիլ է բիտո է։ Նացիլ է բիտո է։ Ըրա մեսամի։ Մեսամի արա արա մագան։ Այյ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 յ Արա ամիս կամուգ է։ Հասի պեղի ախլոզան գադավիղո, մարդլա թոքի ասկան։ Ահա, մոտ պտակուտ է։ Ուկանանք կանանք։ Ե՞, ուկան, ալբատ։ Հոտի եխա իսել պրովուկ արոյի մասկնա, ամոզդո, այուտ ասավիս։ Արա, արի զեր։ Հատանոս այսա, թուշի էլ է բարոգ ույտխրատ, վիս կոմպետենցիաշի շետիս կոնքրետ ու սոպելշի ավուզիս գացմենտա։ Մայվ ինդա գիտխրատրում սոպել մինածեշի, ծկալում որագեպիս կոմպանի արիս խլիս միմծոտեպելի Հումելիմի կոմպանիս ուրալութ գիտեղան մի ուրդեպի ես իխոս զամթրից միզեզի ռումելմաց պետոնիս նացելի չամուշալա դա խրելի աղմոչն դա ռեզրուարի շիսացրելի դա բունեբրիվ ես ռեզրուարի դգահաս մին դուրշի դա շ Իպատանում, այս մի դամա որոպրսուս կանմարդորով, այս վիդեո արիս կատաղեպուլի դախլովիտ հատի դղիսց ինդա, ռոգործ պատոնիս ես ացխատեպս անդրոյցուս ուկո այս պրոբլեմա աղմոպխուլի է, զոգտ է ծասմերից �
Ratkonda ძალიან არასასიამოვნო ფაქტია და მინდა გამადლობა უთხრანდებს ახალ ისე ოპერატიულად მოხდა ამ საკითხის გადაწყვეტა ეს ნამდვილად მის დასალმებელი და ამას ჩვენ ხუთფელად მივესალმებით. Мне ასევე მინდა ვიმედოვნო რომ ასევე ოპერატიულად მოხდება ის იმ პრობლემის გადაწყვეტა რომელზეც იყო სიუჯეტში სოფეკლაში საუბარი. თავისთავად ხარდია ის რომ სათავო ნაგებობა გამოვიდა სწორედ იმან გამოიწვია რომ საწყავი წყალი არ მიეწოდება და ალბათ ოპერატიულად მოხდება ამ საკითხის გადაწყვეტა და იქვე მე მინდა არ მომეცა საშუალება და უბრალოდ ახლა მინდა ვთქვა სოფეკლაში კიდევ არსებობს ერთი პრობლემა რადგანაც ჩვენთვის ცნობილია იქ ერთ-ერთ უბანში იყო ერთი წერტილი წყაროს წყლის რომლის ჩაჭრა მოხდა და ახლა მოსახლეობა აცხადებს რომ რამდენიმე კილომეტრიდან გვიხდება წყლის მოწოდებაო და იქნებ ვიდრე მოხდება ზოგადად სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება სოფელში იქნებ ადგეს ეს წერტილი რომ ცირე მანძილიდან მოხდეს მოსახლეობის და სასმელი წყლის მოგვარება მე აქ გაცემთ მაღაზე პასუხს ვიცირე მოსახლეობას ეს აინტერესებს რა თქმა უნდა ეს წერტილი რომელიც იყო ამ უბანში და დღეს რომელიც რეაბილიტაციურ ჩაიწერეს იყო ცენტრალურ მაგისტრალზე მიერთებული და არაერთი უბნის მე მინდა თქვა რომ იქ არა მარტო ამ უბნის ჩაიწერა ასევე ეკლესიას მიეწოდებოდა ორი ერთად იყო დაერთებული და ორივე ჩაიწერა თუმცა იქ არის რეგულაციის საკითხი რომელიც მოსახლეობამ უნდა დაარეგულოს არის ჭა რომელიც მოაწყო მუნიციპალიტეტმა და რა თქმა უნდა დღეს წყლის დეფიციტია და ამიტომ დღე გამოშვებით უნდა მიეწოდოს მოსახლეობას უკვე ორი დღე ეს საკითხი გადაჭრილია რეგულაცია მიმდინარეობს და აი როცა უკვე ახალი პროექტი დასრულდება არც ერთ უბანთან არც ერთ ოჯახს მოსახლეს არ ექნება პრობლემა კიდეში ამის გარანტია დიდი მადლობა დიდი მადლობა ბოლოსკენ უნდა წავიდეთ ბოლოსკენ უნდა წავიდეთ მე ვთქვა ძალიან რომ არ აქვს მოსახლეობას წყალი თუმცა იყო წლები 20 წელია მეორეობას არ ქონდა წყალი ახლა იქ აქვს აქ ცოტა შეფერხებით მიდის თუმცა ისევ მინდა გამომარტო რომ თვითონ იმ მილსადენზე რომელიც ამათკენ მიემართება მოსახლეობას აქვს ეგრეთ წოდებული ჩამკეტი ფარები გაკეთებული მილზე და რომელიც იმათ მიუბანში აღარ გადაედინება ჩვენ ახლა წელს ამის დიანა ჩერწული და მოსახლეობის პრობლემას აღმოიჩენთ დიდი მადლობა ბოლოსკენ და ამას შეუნდებით რომ ამდენი ხანი იმათ არ ქონდა არა იმათაც მოიჩვენეთ აქვს მაგრამ დღე გამოშვებით კი ბატონო, თუ შეიძლება ბოლოსკენ უნდა წავიდეთ და ჩვენ უნდა ვნახოთ გამოკითხვა, რომელიც მოვამზადეთ სამსოფლოში, ჭაჭარაკში, მინაძეში და ღრელში, თუმცა ვიდრე გამოკითხვას ვნახავდეთ, ბატონო კობა, თქვენ მინდა აი ერთგვარი შეჯამებასავით გაგვიკეთოთ, ზოგადად როგორ აფასებთ ამ განვლილ წელს და რადგან ბატონ კონკრეტულად ბატონის ზაზას საქმიანობაზე ვსაუბროთ, თქვენ ზოგადად როგორ აფასებთ მთლიანობაში არ თვითმართველობის არჩევნებიდან გასულ ერთ წელს? მოდით შემოგაგულოთ ეს ერთ-ერთი გამოკითხვა. აი ბატონის ზაზას საქმიანობის შეფასება გამიჭირდება. კონკრეტულად ბატონის ზაზას საქმიანობის, იმიტომ რომ მე შესავალშივე ვთქვი და ბუნებრივია გამგებლობა იგულისხმება ბატონო კობა მხოლოდ ბატონ ზაზას საქმე. ზაზა არის საკმაოდ დადებითი წარსულის პიროვნება, რომ მე ეს არ მითქავს რაღაც პიროვნული სიმპათიის გამო, ის არის საკმაოდ მეურნე ადამიანი და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელად მოვიდა ბიზნესიდან, სადაც საკმაოდ კარგი ავტორიტეტით სარგებლობდა, მას არაერთი სათემო პროექტი, ინფრასტრუქტურული პროექტი აქვს მის ფირმას განხორციელებული, მათ შორის ჩემს თემში, წელიწადის თემში და ძალიან ბევრი მადლიერი ადამიანი ყავს. მე მინდა ვიმედოვნო, რომ მისი საქმიანობაც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელად ასევე იქნება წარმატებული და შინაგანაც მას უცხელად უნდა. დიახ, როგორ აფასებთ თქვენ ამ ერთ წელს? მე შესაძლოა არ დამეთაქოს ბატონის ზაზა, მაგრამ მე ძალიან კარგად მეცნობ, რომ ბატონ ზაზას აქვს ძალიან ბევრი ხელშემშლელი ფაქტორები, ეს ხელშემშლელი ფაქტორები სამწუხაროდ ვერ დაბრალდება ნაციონალური დაბრალება. დაბრალებს იმასო ზოგადად არ არის ქვეყანაში ის ფონი, რაც ადამიანს შესაძლოა ხელს გიწყობდეს აღშენებლობის პროცესში. ის ძალიან არ მინდა რაღაც ისეთი ტერმინის ხმარება, მაგრამ ის მდორე მდგომარეობა, რაც შეიქმნა ქვეყანაში, რასაც სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება ხედავს, ბუნებრივი ახალციხის მუნიციპალიტეტი ამ მიმართულებით გამონაკლისი ვერ იქნება და ბუნებრივია ის სიტუაცია, რაც ქვეყანაშია თავისთავად აისახება ჩვენს რაიონზე, ახლა გასული წელს მუშაობას მიუხედავად შემი დიდი პატივისცემისა, მე ვერანაირად წარმატებულად ვერ შევაფასებ, ვერ შევაფასებ. მიმდინარე წელს თითქმის ნახევარი წელი გავიდა უკვე, ანუ ერთი წელი გავიდა თავისუფლად. მოდი ახლა ესე ვთქვა, ნახევარი წელი გავიდა, კი ბატონო, ხო თუნდაც აი მიმდინარე წელი, სადღაც უკვე ივლისი მა დაიწყო ათვლა. ამ ხნის განმავლობაში ჯერჯერობით მხოლოდ მიდის საუბარი რაღაც საპროექტო სამუშაოებზე, ტენდერების გამოცხადებაზე, კონკრეტული სამუშაოები, ასე ვთქვათ. ჯერ სუპერში შედის იყავით კონკრეტულად. ყოველდღე დავდივარ და ვიცი რომ ჯერჯერობით მოგზაზა რეიდერი ჯერჯერობით სხვა სამუშაო არ მის, მაგრამ იმედია რომ ეს ყველაფერი შეასრულდება, უბრალოდ აი ძალიან მოკლედ რომ გითხრათ. ჩემი სურვილი იქნება ერთი რამ,
ჩვენ არ აგვაქვს სამუშაოების დროში გაწევის უფლება. ჩვენ არ აგვაქვს აი ლოდინის უფლება. ჩვენი ქვეყანა ვერ მოიწევს კიდევ დიდხანს ჩამორჩენას. ამიტომ რაც შეიძლება ოპერატიულად ზარმათ უნდა გადაწყდეს საკითხები, ყველა სამუშაო უნდა იქნას დროულად შესრულებული და რაც შეიძლება მეტი. იმიტომ ჩვენ კიდევ დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო, მოდი გამოკითხვა ვნახოთ შეიძლება. კარგი, ძალიან მოკლედ შეიძლება. კი ბატონო, მესმის თქვენი, მაგრამ მე არ მინდა რა თქმა უნდა დრო გაიწელა, საკმაოდ ეს თვე გავიდა და თუმცა უკვე დაწყებულია 4 მიმართულებით გზა მიმდინარეობს, აგვისტოს ბოლოს 4-ივე გზა დასრულებული იქნება, მაგის გარანტიას გაძლევთ, წლები წლის ბოლომდე რაც ადაგეგმილი ყველგან დასრულდება და ყველა სუფრისკალი იქნება, შესაბამისად იგივე სამუშაო ბაღები ადმინისტრაციული შენობები და ასე შემდეგ. და მე ის თქვაც მინდა სიჩქარეს რასაც თქვენ მძანებთ, მიიღეთ იმ შედეგს რასაც თქვენ მძანებთ. მე არ მინდა არც ერთი პროექტი დაპროექტებაში მიიყოს შეცდომა. ამიტომ ჩვენ ყველა დეტალურად გავდივართ ყველა პროექტს, ადგილზე შესწავლით და ასე შემდეგ. კი ბატონო, დიდი მადლობა. თუ შეიძლება ვნახოთ ძალიან კი ბატონო. დეტალურად უნდა იყოს გავდივართ ასე შემდეგ. შეცდომა არ აღო. მაგრამ რაც შეიძლება ადებში უნდა ჩავდეთ რაც შეიძლება. რაც შესაძლებლობა აქვს მუნიციპალიტეტს ამას აკეთებს. ჩვენ არ გვინდა ისეთი თანხებით გავაკეთოთ ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არშუში იყო. გუშინაც ჩვენ გუშინაც შეიძლება ყველანაირ დროს გადავწყვეტ. ძალიან გთხოვთ. იყო სასამართლო, სადაც გვიჩვილა ერთ-ერთმა მეწარმემ, რომ რაღაცა მილიონების ფასად მიიყიდეს ერთ-ერთი ობიექტი. კი ბატონო, თუ შეიძლება თემას უყარავდები, ძალიან გთხოვთ. ანში იგივე სურში და ეს მილიონი შემოვიდა, რითაც დაიხარჯა და კი ბატონო, კი ბატონო, თუ შეიძლება, ძალიან გთხოვთ. ამძით არ უშევეთ. პირიქით, მინდა რომ გასავათ, გამოკითხვა ვნახოთ, თუ შეიძლება, გამოკითხვა ვნახოთ, რას ამბობენ ჭაჭარაკში, მინაძესა და ღრელში ბატონი ზაზას ერთწლიანი მუშაობის შესახებ და რა პრობლემების მოგვარებას თხოვენ მას ადგილობრივად. კი ბატონო. ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. სოფელს არ აყავს პატრონი, ჩოულებრივად პატრონი არ აყავს სოფელს. ჩვენ გვაქვს საძოვრები. ამ საძოვრებში დღევანდელ დღესა ჩვენი საქონელი კი არ დგას. ჩვენ საქონელს გარეკეს გარეთ, რეკავენ გარეთ და მე არ მინდა ჩვენი მოწმე ქვეყნიდან აზერბაიჯანია თუ რა არის, იქიდან მოსულა და 3000 ცხვარი დგას იქა, სადაც ჩვენი მოზარდი საქონელია. სული არ არის გამგებელი, ნორმალურია და გებულობს ადამიანს და მე შედიხარ, მიდიხარ, რაღაცას დაეხმარება. აი რა გააკეთა თქვენ სოფელში გამგებელმა ამ ერთი წლის განმავლობაში? ფერი რა მიწები გააფორმა, მიწებიზე აუქციონზე გადაყვანა, არ გაუშვა რომ აუქციონზე გადავიდეს მიწები. კიდე რა გააკეთა? მეური რამე ხლა მე ვერ შემოგიფრინს ყველაფერს. მაგრამ გააკეთა კაცმა, რაზეც რო ვიყავით მისული, დაჟე კვირა დღესაც იყო გამოსული და კვირა დღესაც ნახა და დაელამალა და ხალხი. არ მოვიდნენ, არ შემოძმებენ რო სოფელში რა არის, რა არ არის. აიგეთ, აი ეგ არის თავი. ეგრეთი გამგებლები ბევრი გამოვიდნენ და წავიდნენ. არავინ არაფერი არ გააკეთეს სოფლებს, არავინ აბსოლუტურად. კაია, კარგად მუშაობ, ერთი რაღაცა საქმეები არა, კარგადა. უკვე წყლის საქმე ცოტა ვერ არის რა ჩვენი. დასალივეთ ახალი ჯალაგინ და წავიდეთ კარები არ არის რა. მეზობელი გააღო კრანი, ჩემთან ძალი არ მოდის. მუშაობს. მოდის ხშირად სოფლებში, ხალხები ხება რა გიჭირთ აგეთს. ჯარმა წაგვართვა მიწები, აგერ ორფოლის მიწებს რო ეძახით, უეხმარო რომ ეს მიწები ჩვენი იყოს და დაგვიბრუნონ. ჩვენ არაფერს არ გამოგვადგა ხალხს პირიქით. არ ვიცი, ჩვენთვის არ არიან ეგენი და თავიანთვის არ ვიცი. ძალიან კეთილი ადამიანი, კაი საქმეები გაგვიკეთა, ასფალტი დააგო, ქალაქსაც ხედავს, სოფელსაც ხედავს. ძალიან კაი ადამიანია. ძალიან კარგი ასმშობელი. დევდა გააკეთა, მაგრამ ახლა გასაკეთებელიც არის. ერთად ჩიდა გზები არის მოსახსნის რიგებელი. გაზი არ გვაქვს და ძალიან გაგვიხარდება რომ იყოს და რავი ალბათ არწყავი წყალი, ხშირი წყალი არ გვაქვს დილა საღამოდის სასმელი წყალიც და ვისურვებდით რომ გქონოდა მუდმივი სასმელი წყალი, რა ვიცი, სხვა ესეთი არაფერი არ არის. გზაც გვინდოდა და დაგვიგეს, რაც ძალიან გაგვიხარდა ყველა თითოეულ მცხოვრებს. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს.
გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. როგორც ნახეთ, მოსახლეობის ნაწილი დადებითად, ნაწილი უარყოფითად აფასებს ერთწლიან მუშაობას და უკვე ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ყველანაირი დროს გადავწდით. ძალიან მოკლედ რომ შეაფასოთ თქვენ ბატონოსაც და თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ ამ განვლილი ერთი წლის თქვენს მიერ შესრულებული სამუშაოებით. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და უნდა დავასრულოთ. მე ძლიერ გითხრათ რომ მე კმაყოფილებას გამოთქვა იმისათვის რომ შეძლებს დაგორად რაც შეგვიძლია ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ. თუმცა შედეგი ალბათ მოსახლეობაც დაინახავს წლის ბოლოს. დაველოდოთ 2015 წლის დასრულებას. თქვენ დადებითად აფასებთ თუ ზოგადად უარყოფითად თუ? ეს მოსახლეობას მივანდოთ, როგორ შეაფასებს, იმდენად მე არ შემიძლია საკუთარ თავზე ვთქვა, თუმცა მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ მე არანაირ ენერგიას არ ზოგავ. აბსოლუტურად ჩემი იგივე ოჯახია, მუნიციპალიტეტი და ყველა ოჯახი, ყველა მოქალაქე, ყველა მცხოვრები განურჩევლად, არ ვიცი ვის რა პოლიტიკური შეხედულება აქვს, ყველას ერთნაირად მოვიფერები, ყველას ერთნაირად მინდა დავეხმაროთ, ვერჩი დაუდგე და არანაირ ენერგიას მე არ ვხარჯავ ჩემ მოსახლეობისთვის. კი ბატონო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის, ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც მოვისმინეთ, ბატონი გამგებელი გეგმავს, რომ საკრებულოს მომავალ სხდომაზე წარადგინოს ანგარიში, ეს ანგარიში ჩააბაროს საკრებულოს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაზა მელიქიძე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან დეპუტატი საკრებულოში კობა სანდროშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ერთი კვირით ნახვამდის. მადლობა.